Quindi si usa te. უმაღლეს საბჭოს ერთ-ერთი ახალგაზრდა ლიდერი სულხან გლონტის პირდაპირ ბიძა არის ჩერულთა საბჭოს ერთ-ერთი წევრი და ბათუმის საკრებულოს უმრავლესობის ლიდერის მამული გლონტის მამული ჟღენტის ძმისშვილი არის ჩერულთა საბჭოს წარმომადგენლობაში და მიუღებელია როდესაც ნათესაური ნიშნით ყალიბდება ჩერულთა საბჭო ეს უკვე ეჭვის აღენებს ეს ფაქტი ტელევიზიის ობიექტურობას ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებლის ნაცვლად მივიღებთ სახელმწიფო ტელევიზია.